იყო ღია ეთერში ესაუბრა საკუთარ მოქალაქეობრივ და პოლიტიკურ პოზიციაზე. ჯანსუღ ჩარკვიანის ბოლო სატელევიზიო ეთერიც სწორედ აქ რეაქციაში შედგა. ამ ინტერვიუს შემდეგ რამდენიმე დღეში მას ინსულტი დაემართა. ჯანსუღ, თუ გესმით ჩვენი? იახ ბატონო. როგორ ძანდებით? ტრიჟინაზე. ბატონო ჯანსუღ, ჩვენ აქ ვცდილობთ რომ გავაანალიზოთ ის ყველაფერი, რაც ამ დღეებში ჩვენს ქვეყანაში ხდება. ქართული მარშიდან დაწყებული, შემდეგ უკვე გაგრძელებული შეურაცხყოფებით ადამიანების მიმართ, მაგალითად კონკრეტულად ახალგაზრდა ძალიან წარმატებული ქალის მიმართ გაეროში ჩვენი ყოფილი ახალგაზრდა ელჩის, რომელმაც რუსული პროპაგანდა დაინახა ქართველთა მარში. შემდეგ შეურაცხყოფები უკვე ქართველთა მარშის ორგანიზატორი ასევე წარმატებული სალომე კორკოტაშვილის მიმართ და ასე შემდეგ. თქვენ როგორ აფასებთ იმ ყველაფერს, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება? ალბათ უხურებთ ტელევიზორიდან, იგებთ რაც ხდება, თავად არ მონაწილეობთ, ცხადია. მე ცოტა შორიდან დავიწყებ. მივესალმები ყველას, ვინც შენ მოყვანილია მანდა. კარგია რომ ისინი მტრებს ებრძვიან და მე კიდე გავიმეორებ, ინგალიაციას უკეთებენ. ეს ინგადან გამომდინარე. კარგია. შემო ინგა. იუმორი. დიახ. იახ, ერთი რამ არის ისეთ საჭირო რომ ვთქვათ. ჩვენ მტერი მოგვადგა გორთან. არ ვიცი, შეიძლება სტალინის ნახვა უნდათ, მაგრამ სტალინი არ არის გორში. რაღაცნაირად ხმა უნდა მოიღოთ. იმიტომ რომ თქვენ გონია რომ ჩვენ მივეჩვიეთ ამ უბედურებას. ღმერთმა დაგვიფაროს. თავარი ერთი რამ. როცა ჩვენ ვამბობთ საქართველო ორად გაყოფილიაო? არა, ჩემო ბატონო. საქართველო 20-ათაა გაყოფილი. და მთავარია რომ ჩვენ შევრიგდეთ. ჩვენ მიუტევოთ ყველაფერი ერთმანეთს და გავხდეთ ერთნი. სანამ ერთნი არ გავხდებით, ქვეყანას არაფერი ეშველება. და ბატონო ჯანსუღ, რატომ არის მუდმივად ასე რადიკალური ორი მხარე ჩვენს ქვეყანაში? რატომ იღებს თანდათან უფრო და უფრო მწვავე ხასიათს ეს დაპირისპირება, რომელიც ყველა ხელისუფლების დროს ძალიან თვალში საცემია? დიახ. მე გეტყვით რომ შენ უნდა იყო ის კაცი, რომელმაც სიყვარულის ფასი იცის. აი მაგალითად, არიან ნაციონალები და არიან ეს რა ქვია, ოცნება, ქართული ოცნება. დიახ. ერთმანეთი ეზიზღებათ. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, მე გპასუხობ ზუსტად, რაც თქვენ მითხარით. წარმოიდგინეთ თქვენ რომ მე რო სიყვარული არა მქონდეს, შეიძლება გიგი წერეთელი მძურდეს. ჩემი ძმაკაცის შვილი და ჩვენი მეგობარი. ერთმანეთი უნდა გვიყვარდეს. პატივს უნდა ვცემდეთ ერთმანეთს. მაშინ გადარჩება ჩვენი საქართველო. სხვანაირად ჩვენ არაფერი არ გვეღირსება. აი ნახე ტელევიზორში ქართული მარში, ეს მინდა რომ მკითხო. დიახ, უკაცავა დაასრულე. დიახ. ხო, ერთი რაღაც მინდა ვთქვა. შეიძლება არ იყოს საჭირო ამისი თქმა, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა. არიან ნაციონალები. დიახ. მე იქ უამრავ კაცს პატივსაცემ. მაგრამ აქ ჰიტლერი ახსენეს და ფაშიზმი ახსენეს. ჰიტლერი ამბობს, წაკითხული მაქვს მე, ბედნიერი ვარ რომ ნაციონალური პარტიის წევრი ვარო. ნუ შენც უნდა იცოდე ბოლოს და ბოლოს რას არქმევ შენს პარტიას. მაგრამ კიდევ ამბობ, შევრიგდეთ, ერთად ვიყოთ,
ერთი სიყვარული გადაგვარჩეს, ჩვენ დანარჩეს საქართველოს არაფერი არ ეშველება. კი ბატონო, და ბატონო ჯანსუღ, ბოლოს მინდა კითხო და ისევ სტუდიაში გადმოვალ. თუ ნახეთ აღმაშენებელზე გამართული ქართველთა მარში, მე მაინტერესებს თქვენ როგორ მიიღეთ ეს მარში, რომელიც პარასკევს გამართა. ეხლა რა შეასაქმე იცით? შეიძლება მე რომელიმე მარშს უბრალოდ არ ვემხრობოდე. მაგრამ მარშია და მე იმას შეეწინააღმდეგო. მე არ ამგონია რომ მართალი იყო. იქ შესალიშნავმა ხალხმა მოიყარა თავი და თავისი სიტყვა თქვა. მე კიდე გეუბნებით რომ ყველგან მომწონს როცა საქართველოს გამო გამოდიან. ეს აქედან იქნება თუ იქედან. მაგრამ უნდა ვიცოდეთ ჩვენ გვებრძოდნენ მუსულმანები. ახლა გვებრძვიან რუსულმანები. აი ეს უნდა ვიცოდეთ. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ჯანსუღ და მადლობა რომ იყავით ჩვენთან. ჩვენ გვებრძვიან რუსულმანები, ასე დასრულდა ჯანსუღ ჩარკვიანის სიცოცხლის ბოლო პირდაპირ ეთერი.